Ეს მომავალ რომელიღაცა სერიაში არის მონაწილე ნატალია დიასამიძე, რომელიც როგორც ჭორები გავარდა რაღაც საოცარ ცეკვას ასრულებს და ძალიან ვთხოვეთ რომ მოსულიყო და პატარა ნომერი მე წინააღმდეგე ვარ გამარჯობა გამარჯობა ფისო მოდი Mindea mobi kitho Georgi Ciclauri, dhes mada. Es mikrofoni. Kada paks inventari. Ძალიან ცოტა დრო გვაქვს ისე რომ გაგვიცნოთ ეს ალბათ შეგნებულადაც მოხდა ასე იმიტომ რომ ნიჭიერს დაუტოვოთ ასე ვთქვათ მთელი ინტრიგა და არ ვიცი რითი დავიწყებთ რომ არ გავთქვა საიდუმლო არა მე ვერც გავთქვამ იმიტომ რომ არაფერი არ ვიცი მაშინ თქვენი თავი წარგვედგინეთ პირობს აი ჩათვალეთ რომ ნიჭიერის სცენაზე ხართ 22 წლის ბათუმიდან ვარ ქალი კატა მე დავთ რომ ხარ ნამდვილად 9 მაქვს, ნამდვილად კი. კარგი, ერთი სიცოცხლე ესე იგი ნიჭიერში დაიხარჯა იმ ჩაწერას და ერთი აქ უნდა შემოგწიროთ. რა თქმა უნდა, არ არის პრობლემა. ისური სიცოცხლე შეხება. ისური ხო, მაინც ისინი მაქვს რამე ნაყულება ხო? და ხარ ვიცი რომ 9 სიცოცხლე მაქვს, რაღამე ნაყულება. კარგი, მაშინ აბა ხოთ სცენაზე მუსიკა იმედია მზად გაქვს ეს მიკროფონი შეგესალმებით. იმიტომ არა რა, აი მაინც ნა. ვანიკო ხო არა, კიდე ხელი აქვს შემშალო. ვერ მიყავებ თა. ვანიკორი კაცი კატა. ზუსტად გავიგეთ და დავინახეთ ის რაც უნდა გაგვეგო და დაგვენახა. დანარჩეს ნახავთ ნიჭიერის ეთერში.